ტყიბულის სამხატვრო სკოლაში გამოსაშვები კლასის გამოფენა გამართა, სადაც სამხატვრო სკოლის კურსდამთავრებულებმა თავიანთი ნამუშევრები დამთვალიერებლების წინაშე წარმოადგინეს. დამამთავრებელი კლასის გამოფენაზე სულ გამოფენილი იყო 100-მდე ნამუშევარი, როგორც ფერწერასა და გრაფიკაში, ასევე გამოყენებით ხელოვნებაში, ქანდაკებასა და მოდელირებაში. ყველა ნამუშევარი არის შესრულებული რუდუნებით, ფაქიზად და მაღალ დონეზე არის ეს ყველა ნამუშევარი. თუ სურვილი ექნება სწავლის გაგრძელების თქვათ ბავშვებს, შეუძლიათ პროფორიენტაციის ჯგუფი გვაქვს ჩვენ აქ სამხატვრო სკოლაში და იმ მიმართულებით შეიძლება ამ ბავშვებმა გააგრძელონ ისე სწავლა. ყოველწლიურად ვაკეთებთ იმ ბავშვების გამოფენას, რომლებიც ამთავრებენ სამხატვრო სკოლას და თქვენ ხედავთ ექსპოზიციას წარმოდგენილს, სადაც ჩვენი შვილების, ჩვენი ბავშვების ნაფიქრალია გადმოცემული ბანკის, ფუნძის და სამხედრო ხელოვნების საშუალებებით. მე ბედნიერი კაცი ვარ, იმით რომ ბავშვებმა დამანახეს თავის შესაძლებლობის მაქსიმუმი. ალბათ ჯერ ასაკით კიდე პატარები არიან და მომავალში განავრცობენ თავიანთ შემოქმედებას, უფრო მეტად დახელოვნდებიან, იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ სკოლასთანაც არ გაწყვეტავენ კავშირს. გამოფენაზე კულტურის სამინისტროს წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ, რომლებმაც გამოფენილი ნამუშევრები მოიწონეს და ბავშვებს წარმატებები უსურვეს. პირველ რიგში შევულოცავ დღევანდელ დღეს სკოლა დამთავრებულებს. ძალიან ნიჭიერი ბავშვები არიან ყველა დარგში, რაც ვიხილეთ, ფერწერაში, გრაფიკაში, ქანდაკებაში თუ მოდელირებაში. ძალიან ახფთოვანებული ვარ და მიხარია, რომ რეგიონებიდან ხშირ შემთხვევაში რეგიონებში სკოლა დამთავრებული ბავშვები ხვდებიან სამხატვრო აკადემიაში, ხვდებიან როგორც წარჩინებული სტუდენტები, ასევე წარჩინებული მხატვრები და იგივეს ვსურვებ ამ ბავშვებსაც. უფრო მეტად მაქვს წარმოდგენილი ხედავთ ესკიზები, ეს ესკიზების ხატვა შემაყვარა სოფო მასწავლებელმა და ძალიან დიდ მადლობას უხდი მას. დღეს ვამთავრებ და ძალიან მიხარია, რომ ამ სამხატვრო სკოლაში გვაქვს გამოფენა და კვირაში დავდივარ თერჯოლიდან ორი დღე და შეიძლება კიდე ვაპირო გაგრძელება. ბავშვები სამხატვრო სკოლაში ხატვის ხელოვნებას 4 წელი ეუფლებოდნენ. შესაბამისად, სამხატვრო სკოლის 10-ვე კურსდამთავრებულ სამხატვრო სკოლის ხელმძღვანელისა და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლების მიერ დამამთავრებელი კლასის დამადასტურებელი დიპლომები გადაეცათ.